დაი მოგესალმებით ხახ, ნუ მოკლედ თამაშობთ Brawl Stars. მე ვუბრალოდ ნუბი და ეგეთი მაიმუნობები მოკეთ ვითამაშებთ როგუე მორტისით და ესეთი მაიმუნობა მაპი გამოვიდა ნახეთ Brawl Ball-ში. რა თქმა უნდა ეს არის ფანი მაპი, არ არის ასები და მაიმუნობები. მოკეთ ერთი ერთზე მაპის მსგავსი არის. ცენტრში ვინც მოიგებს გადასცენს პასტა რაღაცა. ესეთი მაპი ადრეც იყო. და ნახოთ პრინციპში ხარ გამომივა. აუცილებლად არ დაგეწყი შენი უმაგისი ლაიქის დატოვება ხახლო. ეხლა მე გამოიწერთ ახებს ეს ჯერ კიდე რაღაც გამოწერილი და დალაიქეთ ვიდეო. ოპა. ოპა. დავაგვიანე, დავაგვიანე უბრალოდ, თორე ეს ლაიქი რომ მომითხოვა გოლსის გავიტანდი. ამიტომ ხანდახა ჯობია რომ მოითხოვე ლაივები. რა მაიმუნდა ყოფილა ეს. წავიდე პემი რა თქმა უნდა ჩვენია. ოპა მგონი გონი ჩვენ ვართ პემისი. კი ეგრე გამოვიდა. სო ეხა აღარ წავაგებ შანსი, აღარ აღარ კი აღარ წავაგებ შენთან, აღარ წავაგებ. ხო გითხარი? ჰე პასი პასი ძმაო პასი. ეგარი გოლი უმარტივესა ჩავაგეთ. კიდე უნდა მოუგო გეილას შანსი. აღარ კი შანსი აღარ კი. ხოპ ხოპ კიდე მოგიგებ. ე კი კიდე მოგიგებ. არა ეგარი კაი მარჯვა უმარტივესა სურგუტამ გაუნგრია სიფათი გეილას. თან მისია მაგ, თან მისიას ვასრულებ და თასები არ მაგდება თუ წავაგი. ძალიან მაგრია ეს გასართობი მაპები უბრალოდ. ისევ და ისევ გასართობად. აუ გაჯიტი მაგ წამოღებული ჩქარი შევსების და რამდენად კარგი, რამდენად ცუდი, აი ნამდვილად არ ვიცი. იმ ბურთიანად დაკარგა. ოპ, ეგ არის უმარტივესად. გონი ჯობია რომ ერთად გლასტრიალის გაჯიტი წამოიღო რა, უფრო მეც და ვარტყავ. ხოპ, გონი. ხოპ, არა, არა. რა მოხდა? ვერ გავიგე რა მოხდა. გიხვეწები დამიწერთ ახლა კომენტარებში. ეხლა ვე ჩაძირ დამიწერთ რა მოხდა აი ამ წამს. რა გააკეთა ედგარმა უბრალოდ? მე რატო ვარ სარფრილიერი? 100% ედგარი უნდა იყოს აქ სარფრილიერი. რა გააკეთა? ვერც გავიაზრე უბრალოდ რა გააკეთა. კარგი, მოდი ავიღე ერთ ადგილას ტრიალის გაჯიტი, იმედი უფრო გამომადგება და მოდი მეორე სკინს ავირჩევ მორტისზე. რატომ რაღაც სამი სკინი მაქვს? რატომაც ერთ დღეს მომინდა და სამი სკინი ვიყიდე? რატო არ ვიცი, მაგრამ ეგ გამოვიდა რა. დიდი არაფერი სკინია პეჩიში, მაგრამ საკმაოდ ცნობილი მორტისის სკინია მაინც. წავიდა, მივაფლეიეთ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას, ვისაც არ გეზერებათ ხოლმე ლაიქები, თქვენ რო არ გეზერებათ ლაიქები, მეც არ მეზერებო უფრო მაგარი და მაგარი ვიდეობის კეთება. და ეგ არის. კი, აი გადაწყვეტილმა იყო გაჯიჩი. ოპა. არა, რა გავაკეთო? შემი კაი. რა გავაკეთო? ჰოპ, ჰოპ, რა გავაკეთო? აღარ ვიცი, რა გავაკეთო და გამოვიდა, გამომივიდა, მაინც შევწელი გადარჩენა კარების. მაგრამ რა სიზავს პოკო, მიდი. ხალხნო, აი ეს 100% ლაიქს იმსახურებს, უბრალოდ არ უნდა დაიშიროთ ახლა თქვენი უმაგრესი ლაიქები. ისეთი რაღაც გავაკეთე უბრალოდ ახლა მე თქვენთვის. ისეთი რაღაც გაჩვენეთ უბრალოდ, რომ 100% ლაიქს არიშურებთ და გავიტანეს უკვე. მაგრამ ის ძალიან მაგარი გადავარჩინე ბოტკარები. აი უმაგარესად გადავარჩინე კარები. ხოპ, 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 ხოპ. მაინც ვერა. აი კოლტი არის ძალიან ცუდი აქ უბრალოდ. განადგურები კოლტს რა უნდა ქნეს უბრალოდ? რატო ერთი საერთოდ? ეს რა ხდება? წინა ვიდეოებში ვამბობთ, რომ თუ დალაიქეთ ლეგენდარი ამოგივაო და დამიწერეთ კომენტარებში, რომ რატო გატყუებო ლეგენდარი ეგრე არ ამოდისო და ეგეთი მაიმუნობები. ხა, როგორ რატო გატყუებ? არანაირი ტყუილი არ არის ეს. მე ხვალ ვამბობ ვიდეოში, რომ მაინც მაშინ რაღაცა 2-5 გახსნის მერე ამოგივა რაღაც. მე გიუნები რომ თუ დალაიქე გამოიწერ ლეგენდარი ამოგივა. იმიტომ ლეგენდარი შეიძლება ყოველს ამოსდის და უბრალოდ ამობრთ დალაიქოთ და თან რომ გამოიწეროს არხი რა. ლეგენდარი ყველა ვარნეჩი ყოველთვის ამოგივა, შანსი არა რა მოვიდეს. უბრალოდ რამდენი ყუთი უნდა გახსნა ეგ არის. ბევრსო გახსნი, ოდისმე ამოგივა ლეგენდარი. ცოტა გაიეზრეთ ხოლმე რას ამბობთ. მაგრამ წინა ხელში საშინელს არ გიმართლა, მაგრამ ეხლა ნახოთ რა იქნება. ბიბი საშინელება ხوار ყატაო. ხოპ, ხოპ. ოპა. უნდა მოუგო. უნდა მოუგო. არა, წავაგე და იმანაც წაგო, ხო დაბლა. საშინელება ბიბი, მიხვალ და უკან გაგაგდებს უბრალოდ. როგორ მოითამაშე ვაზიერვა? აი და ბიბი მივიდე ვითომ. ხოპ, ვოუ. ხوار ხატო. ბიტი. ხوار ხატო, ბურთიუნა. არა, ვაიმე, ეს რატო ვინახის? რა მოხდა? ყველანი აქ გავჩდებით ხო? ბურთს ვერავერ აიღებს. სიო, ბურთს ვერავერ იღებს. ოუ! მიხტომ ის დროს დამიჭირა ნაგლა. ხოპ, ხოპ. ეგარი, გეხვეწები ბოლი გაიტან. გეხვეწები ბოლი პირა გოლი. ბოლი გაიტანე, რეგინესო ბოთქი ბოლი გაიტანე როგორ? რანაირად. როგორ ხედები ეგ ამბები? მიდი გაიტანე რა და დავაბიჯდეს პიტაბი. ერთი გოლი გავგიტანეს კიდევ ხო? ხო, წინა პრინციპში.
კაი, შე ეხლა უნდა მოვიგოთ. ბურთინა ვაცალ უბრალოდ. ჰოპ. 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 ჰოპ, ეგარი? კაი, გამომივიდა, მაგრამ ჩემი უნდა წაგო და ეგა უკვე ცუდი ამბები რა. კაი, ოო, 2-1 არიან. კაი, მან წააგებს ჯანდაბას. ოპა, აქვე მყავს. პოკო, პოკოს უნდა მოვიგოთ ახლა რამენეირად. გაჯეტები აღარ მაქვს მასთან, მაგრამ მაინც უნდა შემძლო პოკოს მოგება. ოპა, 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 ოპა. ო, კაია, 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 წამოვიდა, რაზმი წამოვიდა. პოკოს ააგროვოს. პოკოს რატო ააგროვებს? ხოპ. ხე, მოკალით, ა? არ მომკალას, ოღონდ ისე მოკალითო, მე არ მომკალას. კოლც ახლა პოკოს უნდა ეგროვებინა სუპერ და მოკალოდით პოკოს გადავიდოდით მოწამდეგისთან. მაგრამ სამწუხაროდ ეგრე არ მოიქცა და პოკო იქით უკლავს. რა შეება, კოლტი? ძალიან დაბნეული კოლტია. ხოპ. კაი, გილსაც უკლავთ ახლა. ხოპ. შანსი არა უბრალოდ როვერ მოკლათ, კაია, შორდანს გავარტყით. მიდი, მიდი, ბიბი, ეხვეწები რა, შენ მაინც ხო არ ხარ ეგ კოლტი ეგეთი. აი მე. ვაი მე. ხოპ, ხოპ. ოპა, ლოვა, ლოვა, გაიტანა ბიჭო. კოლტს ხათაობდით და კოლტმა, აა, ბიბიც იყავდა, მეთქი, მაინც კოლტმა შეძლოთ ხო. იმდენად შეუძლებელი იყო რომ კოლტს რამე გაეკეთებინა რომ მაინც ორიჯერებდი უბრალოდ. ოპა, ისეთი რაღაცა გვაქვს ჯოლბური თასების ამბებში. აბა ვნახოთ თუ გამიმართოს, არ გამიმართოს და როგორ იქნება. დერო ბეტმენი მყავს გუნდში, ძალიან მაგარია, ბროკი არის ბეტმენი. გენიუსია. ოპა, მისტერ პი. ხოპ, ხოპ, და როა ბიჭები? ხოპ. კაია, ძალა უდავტო, მე უნდა მოკლა. შანსი არ გაქვს, უნდა მოკვდე. საწახოდი, ხოპ, ხოპ. ეგარი, ვაიმე, გაჯედი ტყულად გამოიყენე. რა შვებით, ერთი შელი ვერ მოკლეს ამდენი ხანი. ხოპ. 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 და არა. ტრიკშოტი მე გამიკეთებინე კედლიდან და გავიტანდი, მაგრამ ვერ გავიხსენე ეგეთი ამბები. აი ეს იხლება, აი დიდი ხანი კიდე საერთოდ ვარ თამაშობ მორტისით, მაგის ბრალია ყველაფერი. ხოპ, წავიდე წინ. ხოპ, გაიგდო. ხოპ. ხოპ. და ხოპ. არა. შემი კაი. ხოპ. აკ, დარია. ხოპ, ეგარი. ესეც მოვაშორეთ. აუ, ერთი პინგვინი არ შენახე. მაი 150 HP-ით გადავრჩი ხახო, ლაიკები სათარი, ლაიკები. მიდი, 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 მინდა შევაღწიოთ რამენერეთ. ბურთიკი სათმიცა. აუ, კიდევ კაი ერთი გოლიც კი არა ვთქვატანილი, თორე უფრო შარში ვიქნებოდით. ხოპ, შელი უნდა მოვიშოროთ და ჯეშის მოშორებაზე გადავიდეთ. ხოპ. კაი, გავწირე, გავწირე, თავი, მიდი, გეხვეწები, გეხვეწები, ტყუილად არ ჩაიარო. არა, რა ქენი! გადაურჩით ეს რა გააკეთა, ბომბები საჩაყარა მაგნუმმა. რასაკეთები? რასაკეთე, ბიბი? რას გიკეთე, ბიბი? მოღალატე. მოღალატე ყოს ბიბი გუნჩი უბრალოდ. გეხვეწები, თამე მოიმოქმედეთ. ესე არ გამოვამბები. ნახი, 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 რა მოღალატეების გუნდი მყავს უბრალოდ. ბედი არ გინდა, ჰა? ბედი არ გინდა! გეხვეწებით რა მექენით. ამ ბროკმა რა ვერ გაიგო რო ახლოს ოქავს კაცი სუპერი არ უნდა ისროლო, რა ვერ გაიაზრა. რა საშინელი ბიბია უბრალოდ რა. აუ რა დავეშავე ბიჭო, ვინ არია? მეგობრებს ეთამაშება თუ? რატო, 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 რატო? ახლა კლუბში შემოვიდა უცებად, ვისაც გაინტერესებს ჩემი კლუბი, აი ეს არის ჯიმერი აწერია 22000-ები, თუ ხართ შეგიძლიათ შემოხვიდეთ რა. მოკლედ, ველოდები ხა ვინც მომიწოს იმასთან ერთად უნდა ვითამაშო. ველოდები ხა ვინ მომიწოს შევალდა ვითამაშები. მოკლედ, შემოვიდა მიმდათო და შოუდაუნს ესეთი მაპი, ამიტომაც ვიფიქრე იქნებ ბოყავდეს ხო, თან ხედვის გასტარი აქვს. მოკლედ, ყველაფერი გვაქვს იმისთვის რომ უნდა მოვიგოთ 100% ეხლავე. დალეკით ხა ვიდეო და დარწმუნებული ვარ, მეტი შანსი გვექნება მოგების. ეხლა დაალაიქეთ თუ ჯერ კიდე არ დაგილაიქებია უბრალოდ. 1200 ლაიქს უნდა შეძლოთ ასულა ერთ დღეში, მარტივესად. ბუ აბა რას ფიქრობს? აით არიან, ტარას გაჯიტი აქვს ჩართული. მაიმუნობა. მოდი ცოტა წინ გავუშვათ. აქ არ ჩანან. ო. ხოპ. ხოპ. არა! გამონადგურა ტარამ. ხურღედავ, რა მე უნდა მოიმოქმედოთ? მიმდათ მიდი, კარგად დგას. ცოტა რომ მიწიას გონი პრობლემა არ ექნება. არა, ალბათ იმის ახი ბარუნდო და მემელოდებოდა შეიძლება. ოპა, მან დააყარეს. ეხა ჩვენი დროა რომ შევუერთდეთ მაგ ომობანას, ასეც ქვია. არა, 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 ყველაფერი აკრიფეს. ყველაფერი აკრიფეს უბრალოდ. ხოპ. ხოპ. ეგარი? ჩემია, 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 ჩემია. მაი, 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 მაი. რაღაც ეგ გამოვიდა რა. ხოპ. ბო, მოდი, ჩემთან მოდი. აკაი, წავიდა.
ხოპ, ეგარი იტარა მოიშორეთ. ხოპ, ეგარი ზურჯის მოიშორეთ. ისე და ხი ვანადგურებთ ყველას უბრალოდ. აქეთ არიან ხო? ხო აი? არა, ისინი ვინ არიან? რამდენი პაუერებია, რა უბედურებაა ეს. 12-იო ბიჭო, შანსი ძალიან დაბალი გვაქვს. მაგრამ მაინც ახი ნახი რა მაგარძოლოს მინდათო, მიდი. და და არა. მაინც არა, ძალიან დაძაბული ამბები იყო. წავიდი ერთი ხელისონა დავწყოთ აუცილებლად. So, ეხლა რაღაცა სწავლია. ეხლა უნდა მოვიგოთ. ზა, არ მაინტერესებს ვიგებთ, 100% ვიგებთ. ეხლა დარწმუნებული ყველა ლაიქებული ვართ, ამიტომაც უნდა მოვიგოთ ჩვენც. წავიდი, მოდი დაბლ მარცხნივ ჩავიდეთ. გონი ყველაზე კარგი ადგილი იქნება. აი, იქნება მივიდეს იმას ანახლოსო. წავიდი, ავიღოთ, უცებ ავიღოთ, იმიტომ წინაზე რო არ ქონდა დიდი პრობლემა შეგვექმნა. არა. კაი, გავიქცევი, გავიქცევი, მე მაშინ ჯობია. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, ხახო, უარეს მდგომარეობაში ვართ. ჯობია რომ ბუჩქებში გავჩენილიყავით, იმიტომ რომ რადგანაც ბოკყავს ძა მაგარისტარით. მაგიტომ ჯობია რომ ბუჩქებში გავჩენილიყავით. კაი. მიდი ახლა გაიგებს რა ხდება ბუჩქებში, არაფერი არ ხდება. წავიდა, ხოპ. სასტრაფოთ, სასტრაფოთ. უნდა მოვაგაროთ ეს ამბები. იციან, იციან, ვინც ახლოს იქნებიან, მიხვდებიან რა ქართი ხედავენ და ყველაფერი. ოპა, სუპერის აღებაში. ოპა. კაი, კაი, კაი. მაინც კარგად მიდივართ. უბრალოდ მჭირდება ახლოს. ოო! ხოპ. ხოპ, ხოპ. ო! რა! რამ ხელა დემეიჯი აქვს, რა მინდოდა. ვაიმე, რა ცუდად გავრისკეთ. უბრალოდ გაიქცეს და გავიმარჯოთ მაინც ცოტათ. აი, უნდა არა, არა, სად მიდიხარ? სად მიდიხარ? ვო! პეთქი შეძლებს ხო, მაგრამ მოკეთ ახლა ისეთი ამბები გამომივიდა, ნახეთ ფანი მაპი, ნახეთ ჩოლებრი მაპი, ასევე გამწეთენითაც ვითამაშე ვიდეოს. მოგეწონა ვიდეო აუცილებლად არ დაგავწყეთ თქვენი უმაგესი ლაიქების დატოვება. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. აბა, აბა. ნახვამდის.